I don't wanna be the failure if the void is all yours. I don't wanna be the glass of a well-filled skin and a heart and drawn. And I don't wanna be the bandage if the wound is not mine. Let me so fresh air. Oh, I don't wanna be a door for what I nearly represent to you. And I don't wanna be a babysitter, you're a very big boy now. I don't wanna be a mother, I didn't carry you in a one in my not, please. Show me the back door. Visiting hours at 9 to 5. If I show up and dim back things, but I already know that you find somewhere to sleep me in that door. My empty bottle, if the holes along the bottom, you see it's too much to ask for. Be the sweeper of the ashes that you walk upon. And I don't wanna be your other half, I believe the one and one and two. And I don't wanna be a door for what I nearly represent to you. And what are you hungry for? I'm visiting hours in life at night. If I show up in 10 past 6, but I already know that you find somewhere. Ძე აი ესეთი ოჯახური წყვილი გესტუმრა დღეს გადაცემაში მოგესალმებით. მოგესალმებით. გილოცავთ ახალ წელს. თქვენც ასევე მოგესალმებით. რა გესურვით ბედნიერად სულ. თქვენც ასევე ყველაფერი კარგი და საუკეთესო მოეტანოს თქვენთვის 2019 წელს. სოფო. დიდი მადლობა. რომელია შენი საყვარელი საახალწლო სიმღერა? ქართული რომ ესე კაი ყველაზე საყვარელი სიმღერა რაც მახსენდება მარცხო ბავშვობიდან მოყოლებული არის თავლის ფანტელებო რომელიც არის ჩემი უსაყვარლესი მაკაროშიძის დედის რომლის გაზრდილი ცვარ მისი შექმნილი და რაღაცნაირი პატივისცემა და რაღაცნაირი ესე მოწიწებით ვეკიდები ამ სიმღერას იმიტომ რომ ნუ აი იმ ადამიანის დაწერელია რომელიც არის ჩემთვის რაღაცა ესე უსაყვარლესი დამოკიდებულება გიული ტარახველიძე და რაღაც ეხლა რომ უნდა შევასრულო თან ისეთი ვერსია დიტოსეული ვერსია არის. პირველად უნდა გაჟღერდეს და რაღაცნაირად პასუხისგებლობაა და მინდა რომ ესეთი დიდი სიყვარული შეგისრულოს. დარწმუნებული ვარ დიდი სიყვარული შეგესრულებს ჩვენ და ჩვენს ტელემაყურებელს, მაგრამ მანამდე მოდი გითხარით როგორ შეხვდით ახალ წელს და გაქვთ თუ არა რამე განსხვავებული საახალწლო ტრადიცია? იცით რა არის, ანუ განსხვავებული ალბათ ესეთი განსაკუთრებული არა, რაც სხვა არ ხვდება და ესეთი გამორჩეული. ძირითადად კი ჩვენი მთავარი ტრადიცია არის ხოლმე სახლში ერთად რომ შევხვდეთ ახალწელს და ძალიან ხშირად ყოფილა რომ რაღაცა ბევრი რაღაც ღონისძიების ბაზე რაღაცაზე უარი მითქვამს, იმიტომ რომ უბრალოდ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია რომ ვიყო სახლში 21-ში. ყველაზე მყუდრო ახალი წელი ფიქრობ ოჯახში. დიახ, დიახ. ოჯახში ხვდები ყველაზე მყუდრო და ახალ წელს უფრო სწორად. დიტო, შენ ეხმარები ხოლმე საფოსტ ეს აკომპონიმენტს უკეთებ ხოლმე? სტილ შეძლებს დაგვა რა თქმა უნდა. ძალიან სასიამოვნოა, როდესაც წყვილი ესე შეხმატრებულად მუშაობს ერთად. ჩემთვისაც ძალიან რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ფაქტობრივად თავისუფალი მუსიკამ გაგვაერთიანა, ეხა სხვადასხვა სფეროში მოღვაწეობთ, მაგრამ შეგა მე საინფორმაციო ტექნოლოგიებიდან მოვდივარ ასე. რადიკალურად სხვადასხვა პროფესია. რომ მოვდივარ გადაცემაში მართლა ხუმრობდი ამ ხელა ფილარმონიაკაც ეხა რომ ამყარ და თანხლება უნდა გამიწიოთ, ხო რაღაცა მერიდება უკვე შენი თქო, მაგრამ ამ ხელა ფილარმონიან ქალხო მოყვა ეგ როგორ არის ეგზაქტად? ეგეც არის. პატივია, პატივი. ძალიან კარგები ხართ.